Cine Video. Sağamşudovisa. Es albat Çeka Kuhilis Ghames. Gaelvebisas unda moulenuda am kveganas, rogorc magi, romelsats dedamitsaze siketis tesva da adamianebisatvis bednierebis motana daevala. Misi kariera dasavlitchi rom tsarmartuliqo, soplo ekranis varskovi gaxteboda. Mashi qualaperi srulqopilia. Energiyasa da mizandasakhulobas adamianebi mas unda daesesqon. Tavidan intervyuze ვერ დავითანხმეთ. სამწუხაროდ დაგავებული ვარ ძალიან, იყო მისი ზრდილობიანი პასუხი. მოგვიანებით ჩვენი გადაცემისათვის გამონაკლისი მაინც დაუშვა. როგორც გაირკვა, ინტერვიუს მიცემა და საერთოდ საკუთარ თავზე ლაპარაკი არ ყარებია. რაც კინოში გავაკეთე, თავისუფლად შეგიძლიათ ეკრანზე იხილოთ. როგორ არა, გამომდიოდა და ამაში უწინარეს ყოვლისა რეჟისორებს ვემადლიერებ ამბოსის. Машасе телесине видео рубрикит аплодисментები გთავაზობთ გასაოცარი ბედიღლის ადამიანთან ქალბატონ ლიანა ასათიანთან შეხვედრას. დიდი ხანი ვემზადებოდით ამ შეხვედრისათვის. მიუხედავად ამისა, აღმოჩნდა რომ ინფორმაციისა და მასალის სიმდიდრით თავს მაინც და მაინც ვერავის მოვაწონებდით. ვიცოდით ის, რაც არავისთვის საიდუმლოს არ წარმოადგენს. ეს გახლავთ ფილმოგრაფია და ზოგადი ხასიათის ცნობები. თუმცა ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. ჩვენ გავიგეთ რომ ქალბატონ ლიანას ასტრალური ნიშანი მშვილდოსანია, თუმცა მისი თქმით ჰოროსკოპს სრულ უნდობლობას უცხადებს. მასალის სიმწირის გამო ჩვენ მაინც ჩავიხედეთ ჰოროსკოპში და მშვილდოსანზე შემდეგი ამოვიკითხეთ. არიან ალალმართალნი და გულუხნი და უღალატო ინტუიციის მქონენი. ახლობლისათვის არაფერს დაიშურებენ. ბუნებით ძალიან არტისტულები არიან და შესანიშნავად გრძნობენ მუსიკას, პოეზიასა და ლიტერატურას, საერთოდ ხელოვნებას. საუბრისას ისინი პირდაპირნი და შეიძლება ითქვას უხეშებიც კი არიან, ამის გამო მტრებიც უხვად ყავთ. მშვილდოსნები ყველაფერზე მიდიან, ოღონდ ჭეშმარიტებამ და სიმართლემ იზეიმოს. ვერ იტანენ სიცრუეს, ფარისებლობას. ამ ნიშნის ქვეშ დაბადებული ქალბატონები მთელ ენერგიას, ოჯახს, მეუღლესა და ბავშვებს სწირავენ. არიან შესანიშნავი დიასახლისები და სტუმართმოყვარენი. და რაც ყველაზე საინტერესოა, ისინი ხშირად ძალიან პოპულარულები ხდებიან. მათ ეთაყვანებიან დიდება და ფორტუნა მათანებივრებს. ამ ინფორმაციით აღჭურვილნი ჩვენ ქალბატონ ლიანა ასათიანთან შესახვედრად გავიმართეთ. სწავლობდი პირველ საცდელ სკოლაში. ვცხოვრობდი ოპერის უკან არის ასეთი გაგრძელება ოპერის შენობის. და ეს შენობა ეტყობა, როდესაც ოპერა ააგეს, ეს იყო 1898 წელს, ეტყობა ეს შენობა ააგეს მოწვეული მსახიობებისათვის. და ნუ შემდეგ უკვე შესახლდნენ, დაიყო ეს დიდი შენობა პატარ-პატარა ოჯახებად. ჩვენ გვქონდა, მარტო ჩვენ რატომ ხართ, ამ სახლში გვქონდა ისეთი იზოლირებული ბინა, მხოლოდ ჩვენ. მამა ჩემი იყო ფინანსისტი, ეკონომისტი
ძალიან ლამაზ კაცს. ძალიან. დედა იყო ჟურნალისტი. მოღვაწეობდა ჯერ კოლექტივიზაციაში, იყო ასეთი გაზეთი. შემდეგ კომუნისტში. ეხლა არ ვიცი რა ქვია, ალბათ რესპუბლიკა. ეხლა რა დამრჩა მე ამ მოგონებად, ამ ოჯახიდან და ამ სახლიდან? აი, სულ პატარა ვიყავი, დაახლოებით ალბათ 6 წლის, ალბათ დაახლოებით ასე, 6-7, მეტი არა. პირველ სართულსა და მეორე სართულს შორის იყო კიბის უჯრედი. და აი ამ კიბის უჯრედში ჰქონდათ ჩვენებს საკუჭნაო. აი ამ პატარა გოგოს მინდოდა, რომ აი 6-7 წლის ვიყავი, მეტი არა, მინდოდა, რომ ქონოდა ჩემთვის ცალკე კუთხე. ამ საკუჭნაოში ინახებოდა შეშა, ძველი რაღაცა უტვარი კაკაეტა. დავასუფთავე, დავალაგე, გავაკრიალე ეს საკუჭნაო და ჰქონდა ჩემთვის ცალკე ოთახი. ჩვენ მეორე სართულზე ვცხოვრობდით, მესამე სართულზე ცხოვრობდა ოლგა ბახუტაშვილი შულგინა. ბახუტაშვილი იყო პირველი აბესალომ და ეთერის ეთერის პარტიის პირველი შემსრულებელი. აი ამ დროს, როდესაც ჩემი მეხსიერებაში როდესაც დარჩა ეს პიროვნება, უკვე აღარ მღეროდა რა თქმა უნდა, მაგრამ პედაგოგობდა. თითქმის ყველა მომღერლები დადიოდნენ მასთან. მე კარგად მახსოვს სუყელანი. ისიგი სუყელას ხვდებოდი, ნუ როცა სკოლიდან თავისუფალი ვიყავი რა თქმა უნდა, და ვიზუალურად მახსოვდა სუყელანი და იმ თავითვე ვეთაყვანებოდი მათ, იმიტომ რომ რადგან მე ახლო ვცხოვრობდი ოპერასთან, მქონდა საშუალება ყოველ კვირა დღეს ყოფილიყავი სპექტაკლებზე. და წარმოიდგინეთ ახლა და ჩემი ახტაცება, რომ აი მომღერლებს, რომლებსაც ხედავდი სცენაზე, აგერ ჩვენ სახლში მოდიოდნენ გაკვეთილებზე. შემდეგ ჩვენ გადავედით ვაკეში. დედა და მამა დაცილდნენ და მოხდა ასეთი. უსიამოვნება, რა თქმა უნდა. და გადავედით ვაკეში. იქ უკვე სწავლობდი მეთვრამეტე სკოლაში. ყავდა შესანიშნავი მეგობრები, ამხანაგები და მოგეხსენებათ შემთხვევითობა თითქმის ყოველთვის აუცილებელი თანამგზავრია ცხოვრების. შემთხვევით მოხვდი კინოში, შემთხვევითობა. წაიქეცი ან რაღაცა, შემთხვევით შეხვდი ადამიანს მერე, რომელსაც დაუკავშირე მთელი ცხოვრება. და აი ასეთ შემთხვევითობასთან იყო დაკავშირებული ჩემი კინოში მოსვლა.
ვიღავი მარჯანიშვილის თეატრში. აი შემთხვევით ვიღავი გიორგი სააკაძეზე. შემთხვევით იყვნენ ნატაშა ჟუჟუნაძე და შალვა გედევანიშვილი. ქალბატონ ნატაშა იყო მიხელ ჭიაურელის ასისტენტი. შალვა გედევანიშვილი იყო რეჟისორი, მეორე რეჟისორი. იმ ხანად მიშა ჭიაურელი, ეს ჩვენი დიდი რეჟისორი, უნჭერესი და ასე შემდეგ, დგამდა გიორგი სააკაძეს. და იყო ეს პერიოდი, იყო მოსამზადებელი პერიოდი. აი ამ შემთხვევითობამ მოიყვანა ეს ნატაშა ჟუჟუნაძე და შალვა გედევანიშვილი თეატრში, გიორგი სააკაძეზე. მე ვიყავი ალბათ, ხო, არა, მერვე კლასში. მერვე კლასში და ნორჩობიდან გადასვლა ასე ქალიშვილობაში არა, მაგრამ ისე ჯერ არ ვიყავი სუმთლიანად მომწიფებული და ესეთი ცოტა ირიბი თვალებით და გამხდარი გოგო და მოვიდა ქალბატონი ნატაშა ჩემთან და მიითხრა, რომ მკითხა გვარი სახელი, ასე გავეცანით ერთმანეთს და მითხრა, რომ კინოში გადაღება გინდა. აი მე პირდაპირ გამიფრწინდა თვალები და ვთხარი, რომ ძალიან მინდა. ამ დროს შეყვარებული ყველა კინომსახიობებში, ოპერის მსახიობებში და სურათებს მაგაცას ვაგროებდი, ალბომებში ვაწეპებდი და იყო ერთი კამათი ჩვენ შორის, ვის ის მოწონდა, ვის ეს მოწონდა და ამ დროს მეუნებიან კინო. მეთქვა, მინდა, მინდა. და დამიბარეს მეორე დღეს გადაღებაზე, სასინჯ გადაღებებზე. სხვათა შორის მაქსის სინჯები. და მეც გამიკვირდა და იმათაც გამკვირდათ, რომ საკმაოდ კარგი სინჯები გამოვიდა. ჟორა შავგულიძესთან ერთად ვიღებდით სცენებს ლუარსაბისას და თეკლე დედოფლისას. ეტყობა ასე ქონდა მიშა ჭიაურელს განსაზღვრული, რომ ჟორა შავგულიძეს უნდა ეთამაშა ლუარსაბი. შემდეგ თხოვეს კიდევ მოსვლა, რომ ფირზე გადაეღოთ. Ну, ფირიც თურმე კარგი გამოვიდა და მოკლედ ამიყვანეს ამ სურათზე. ეხლა განსაცვიფრებელი რა იყო ჩემთვის, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩემთვის რაღაცა ღმერთებად იყვნენ, სულელანი და რომელთა სურათებს აქ თქვი, ვაგროვებდი და დიდი რუდუნებით და ვოცნებობდი მაგაცზე, ჩემს გვერდით აღმოჩნდნენ. აკაკი ხორავა, აკაკი ვასაძე, ქალბატონი ვერიკო ანჯაფარიძე, მედეა ჯაფარიძე, აქეთ მედეა ჩახავა, სპარტაკ მაღაშვილი, სერგო ზაქარი, აი კოგორტა მთელი იმდროინდელი ხელოვანი მსახიობებისა. აი ასე მოვედი კინოში.